Ori aks pozicija Respublikur Partijas ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას რაკნას ხელისუფლება ზაქარია კუცნაშვილმა ჩვენს ეთერში დილით ასეთი რამ განაცხადა რომ ჩვენ არ გვაქვს ყველა ბერკეტი რომ ეს ყველაფერი აღკვეთოთ ასეთი იყო ხელისუფლების გუნდის წარმომადგენლის პასუხი თქვენ საუბრობთ იმაზე რომ ნებისმიერ შემთხვევაში პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ეკისრება რას გულისხმობთ საღამო მშვიდობისათვის ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ჩავხედეთ თვალებში იმ საფრთხეს და საშიშროებას რომელიც ემუქრება არამხოლოდ იმ ადამიანებს ვინც აქტიურად ვარ ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში პოლიტიკაში არამედ იმათაც მთელ საქართველოს საზოგადოებას და იმათაც ვინც მაგალითად დღეს უნივერსიტეტში დგას და თავისუფლებას იცავს მომავალთაობასაც ეს პრაქტიკა თუ გაგრძელდა, ეს მახინჯი პრაქტიკა და ტერორი თუ გაგრძელდა დღეს ჩვენ საზოგადოებაზე. სწორედ ვინც არ უნდა იყოს ის, ვინც არ უნდა ქმნიდეს, გეგმავდეს და ახორციელებდეს ამ მიზან მიმართულ ტერორს, ხელისუფლება არის პასუხისმგებელი და რაც შეიძლება სწრაფად უნდა გამოიძიოს ხელისუფლებამ და დადოს შედეგი, გვაჩვენოს, გავიგოთ ვინ არიან დამნაშავეები და დაისაჯონ ეს დამნაშავეები. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ ავიცილებთ იმ პასუხისმგებლობას, ვერ დავარწმუნებთ საზოგადოებას იმაში, რომ ხელისუფლება არის უსუსური ასეთ ვითარებაში ან არ არის თანამონაწილე. სამწუხაროდ ეს შეკითხვები ყოველთვის იარსებებს, თუ სწრაფად არ იმოქმედა დღეს ხელისუფლება. ქალბატონო ხათუნა, ალექსი პეტრიაშვილი წეღან საუბრობდა იმაზე, რომ დასავლური ღირებულების მაღალი თანამდებობის პირებზე საუბრობდა მაგალითად ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ქვეყნის პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, მაგრამ საუბრობდა იმაზე, რომ ამ ადამიანების წინააღმდეგაც არისო ასე მეჩვენება, ეს ყველაფერი მიმართულიო. თქვენ ბრძანდებით ხელისუფლების წარმომადგენელი, ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი პარტიის თავმჯდომარე. შეგიძლიათ დაადასტუროთ ან უარყოთ პეტრიაშვილის სიტყვები, რომ ამ ხელისუფლებას თვითონ თავისივე წიაღში ყავს ის ადამიანები, ვინც ასეთი ტიპის მეთოდებით ებრძვიან ქვეყნის დასავლურ ორიენტაციას. როგორც კი ეს საშინელება გამოქვეყნდა და დაიწყო ამაზე მოვისმინეთ რეაგირებები და მე დიდი იმედის მომცემია საზოგადოების რეაქცია ამ ფაქტებზე განსაკუთრებით დღევანდელი თქვენი განცხადება როცა თქვენ იცავთ არამხოლოდ საკუთარ უფლებებს თითეული ჩვენგანის უფლებას თითეული მოქალაქის უფლებას რომლის წინააღმდეგაც ამიმართული ამ ტიპის აქტები და ამ ტიპის ტერორისტული აქტები რომ დაშინდეს ეს საზოგადოება და ხართ ბრძოლის საბრძოლო ხასიათზე და ესეც უნდა იყოს თითეული ჩვენგანი ჭუიან მეპარება იმაში რომ პრემიერ-მინისტრს ძალიან სწრაფად გააკეთა რეაგირება დიახ, გისმენთ. ძალიან სწრაფი იყო რეაგირება, ძალიან სწრაფი იყო მოწოდება, რომ სწრაფად გამოიძიებდა ხელისუფლება საგამოძიებო ორგანოები ამ ფაქტებს. მე ეჭვიც არ მეპარება იმაში რომ ასეც მოხდება, მალე გამოვიძიებთ, იმიტომ რომ ეს შეკითხვები უნდა შეწყდეს, მაგრამ გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ბევრი ხელისუფლების რამდენიმე წარმომადგენლისგან მოგვისმენია სწორედ ანტიდასავლური განცხადებები, არც ისე დიდი ხნის წინ, რამდენიმე დღისაც წინაც მოვისმენთ ასეთი ტიპის მოქარები, სამწუხაროდ სანამ მოვისმენთ ამ ასეთი ტიპის განცხადებებს, სანამ გაგრძელდება ესეთი პრაქტიკა, რომელიც ძალიან საშიშ ფორმებს იღებს, და სანამ ხელისუფლება არ დასჯის ამის გადამღები იქნება გამავრცელებელი თუ დამგეგმავი ეს შეკითხვები იარსებებს ვის წინააღმდეგა ეს მიმართული რა სემსახურება ეს და დღეს არავითარი ნიშანი არ არსებობს სამწუხაროდ როდესაც რამდენიმე დღის წინ ნახეთ როგორ დაიწყო ეს პროცესი დღეს უკვე როგორ გაგრძელდა ეს პროცესი იმის ასაფუძველი არ არსებობს რომ ეს არ გაგრძელდება და ეს ძალიან საშიშ ფორმას მიიღებს ეს იქნება დამანგრეველი თითოეული ჩვენგანისთვის მთელი პოლიტიკური პროცესისთვის და მით უმეტეს დღეს როცა ვიცით ძალიან მალე შევალთ ჩვენ საარჩევნო წინასაარჩევნო კამპანიაში და ეს კამპანია თუ გაგრძელდა და სწრაფად არ დასრულდა ძალიან სახიფათო ფორმებში მიიღეს ამ სახიფათო არის ქალბატონო ხათუნა იმდენად რამდენადაც აი ერთი ჩემი თემა გვერდით რომ გადავდოთ ძირითადად ეს მუქარები შანტაჟი კადრების უკვე ერთი გამოქვეყნებაც ნახეთ მიდის პოლიტიკოსებზე ანუ და შემდეგ ფიქრიასთან მინდა გათმოვიდე იგივე შეკითხვით წინასაარჩევნო ჩვენ რა ომში შევდივართ სად შევდივართ რომ პოლიტიკოსებზე პოლიტიკოსებს შეიძლება ერთმანეთის კომპრომატები დაუდონ და საერთოდაც ეს რა ტიპის არჩევნები იქნება ამ შემთხვევაში თუ ხელისუფლება ამბობს ან თუ ვერ აღკვეთს ამ ყველაფერს
კი, ეს გაჟღერდა რომ ეს არის პოლიტიკოსების წინააღმდეგ მიმართული, მაგრამ არა მხოლოდ ეს არის პოლიტიკოსების წინააღმდეგ მიმართული, ჟურნალისტების, ესეც მოვისმენთ, თქვენი განცხადებას ამას მოწყობს. ყველას აქტიური მოქალაქის წინააღმდეგ, ჩვენი მომავალეთაობის და მთელი საზოგადოების წინააღმდეგ მიმართულია ეს ყველაფერი და აუცილებელია რომ დიახს ხელისუფლებამ სწრაფად გამოიძიოს და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, არც არავის ასეთი შანტაჟის ენა არ შერჩენია ამ ჩვენს ქვეყანაში. არც ჩვენ ვართ იმისთვის, არც ჩვენ ვაპირებთ რომ ამას არ უპასუხოთ, არც ხელისუფლება იმედ მაქვს სწრაფად გამოიძებს და ამ ქვეყანაში მართლა არავის არ შერჩენია ასეთი შანტაჟის ენის საუბარი ჩვენ საზოგადოებას. და სულ ბოლოს მინდა წავეკითხო თქვენი Facebook სტატუსი, თუ მსგავსი პრაქტიკა კვლავ გაგრძელდება ამ პასუხისმგებლობის ტვირთს, როგორც სახელისუფლებო კოალიციის წევრი პარტია ვერ გავექცევი და თუ არ იქნება ან კონკრეტული დამნაშავეები გამოვლენილი და დაშლილი, მაშინ ძალიან გაგვიჭირდება დავარწმუნოთ ვინმე როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, რომ ეს არ არის ხელისუფლების უსუსურობის და თანამონაწილეობის გამოვლენა. ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია გვიხაროდა და ზეიმობდით მთელი ქვეყანა, სულ რამდენიმე დღის წინ აქტიურად მიდიოდა ეს ყველაფერი. რამდენად ეს ყველაფერი შეიძლება, რაზეც ახლა დღეს საუბრობთ, აი ამ შანტაჟებზე და მუქარებზე, რომ დამაბრკოლებელი აღმოჩნდეს ჩვენთვის, თუნდაც აი ამ მიმართ ლებით რა სიტყვით. რა თქმა უნდა, მე ისევ გავიმეორებ ჩვენ რესპუბლიკური პარტიის პოზიციას. ეს შეკითხვები არსებობს, დღეს ბევრი განცხადება მოვისმენთ ამის შესახებ. თუ ხელისუფლება მართლა სწრაფად არ გამოავლენს დამნაშავეებს და ჩვენ დავინახავთ, რომ ის მიზანმიმართულად ასეთი ტიპის ქმედებების წინააღმდეგ, ასეთი პრაქტიკის წინააღმდეგ იბრძოლებს და ვნახავთ, რომ ამას შედეგი მოყვება, თუ არ ვნახეთ ეს შედეგები, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც დავარწმუნოთ ვინმე, რომ ხელისუფლება არ არის ან თანამონაწილე, ან უსუსურო სური იმისთვის, რომ ებრძოლოს ამ ტიპის დანაშაულს და კრიმინალს. მადლობა ხათუნა, წარმატებას გისურვებთ. ეს იყო ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის ლიდერი.